Amar tu, ce nu trebuie să dăm? Pres. Ideu, ahal, practic, ca să și gada lui Ivar. Isev, efta tu ce tu ideu, isev, efta gefma de mitru, tu e sa și ce doamna lui Ivar. Ava Hanisot, da, mi dăm, da, e tlotro, e scolopere, e zedmice, e ce ia sulot. Da, sunt în zgamul de gheba, da, ce ia sulot, da, e sa si ia lui Ivar, e sa si მოგესალმებით, დღეს გავაკეთებთ პრესის ვარჯიშებს, მაგრამ თავიდან ჯერ აუცილებელია, რა თქმა უნდა, მოთელვა გავაკეთოთ, ცოტა გავახუროთ წელი. პირველი ვარჯიში, ვიწყებ წელის ტრიალს. ხუთ-ხუთი მოძრაობა, საკმარის იქნება ორივე მიმართულებით და გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე, ხელები ჩავთოთ, ჩასვლა ხელის ამოწევებით. ტანი აუცილებლად კონდეს დაფიქსირებული, წელი უნდა იყოს გასწორებული. ჩავაგდოთ. არ კონდეს კითხვის ნიშანივით ამოზნექილი წელი. შემდეგი ვარჯიში ჩავთოთ ცოტა. ხელიც რომ ზურგის უგანიერესი კუნთებიც მოითელოს ამავდროულად, ვინაიდან მარტო ცალკე პრესის კუნთებით ვერ გავაკეთებთ პრესს. საკმარისია, ხა შეგვიძლია უკვე დავჯდეთ ლეიბზე ან ხალიჩაზე. აუცილებლად ბავშვებს ეცადეთ, რომ რამე ბილზე დაჯდეთ, არ დაჯდეთ ცარიელ იატაკზე, რომ არ დაიზიანოთ ხერხემლის მალები. და ვიწყებთ პირველი ვარჯიში. ფეხები მოხრილ მდგომარეობაშია და ვაკეთებთ მოკლე პრესებს. აქ ძირითადად იტვირთება პრესის ზედა ნაწილი. ანუ ასე ვთქვათ, ზედა პრესი, როგორც ვეძახით უფრო სპორტულად. Მოძრაობას ვაკეთებთ მინიმუმ 10, მაქსიმუმ სანამდეც შევძლებ, რაც მეც გავაკეთებთ უკეთესი იქნება. შემდეგი ვარჯიში ვაკეთებთ უკვე ჯვარედინად, მოხრილია ერთი ფეხი მუხლის სახსარში და დადებულია მეორე ფეხზე და ხელი მოგვაქვს იდაყვის საპირისპირო დიაგონალზე. იგივე ხდება მეორე ფეხით. ვეცადეთ რაც შეიძლება დიაგონალურად გავიტანოთ, გადასვლა გავაკეთოთ გვერდულად. შემდეგი ვარჯიში უკვე სრულდება ბურთით. მეცავე ხარ დამამასადებს. ფეხები არის მოხრილ მდგომარეობაში. შეგიძლია დააფიქსიროს ვინც ეხმარება, თუ არა დააწყოს პრობლემა. ბაცრი ბურთს ჩასვლა, ამოსვლა, გამოდივა, ჩავიდა, ერთხელ ამოდივარ ბურთით, ერთხელ ამოდივარ ბურთის გარეშე. ვაკეთებ მინიმუმ 10 ამოსვლას. Maximum la desert șerzlet. S-a suvenia bani șerzoris, ca la edut, e tutiani șerzonebeli. Sunt cu afiu acțiu cu la treba, pare că gamă sunt cu afiu la muscoaze. Ca la ვინაიდან აი დროს უკვე ვასვენებთ ცოტა პრესს, ცოტა განტვირთვას უკეთეთ პრესს, გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე, წვეთი მუცელზე. ბურთი ვიჭირავს, ერთი ლამუდი ხარ ბურთს მაძლით, მეორეჯერ ჩაგავ ბურთი. ერთი მოწოდება, ერთი ჩასვლა. ეცოდა რთული ვარჯიშია, ამიტომ გავაკეთოთ მაქსიმუმ 10 და გავაკეთოთ 60 სერიად. ამის შემდეგ გავაკეთოთ ისევ დასვენება გაწევა. გადავიდე თავით, შეგვიძლია ცოტა უკან გადავიტანოთ ამ მდგომარეობაში. შემდეგი ვარჯიში იქნება უკვე ბურთის ჩაგორებები ფეხებზე. საწყისი პოზიცია, წვები ზურგზე, ფეხებს წევთ მაღლა, ვაკეთებთ 90 გრადუსიან კუთხეს, ან ცოტა უფრო მეც გაშლილს.
Deci agora bizdros, utheți bicep. Presi, da, uproidza beba, maxim trevași, presi. Eți adecrom, pehe bizalian ar ceamu harotuțe. Cătă ne limo drau bebit, gava, că tot ceasla. Eseți minimum polovardiși și sudes ați ce pau și bo. La ce izlebăm ați plus randesat șezlep. Și unde ghi ce nu ardiși iar ce da am ovi sunt cu daua să nu fi se opresi. Te și unde ghi ardiși cu ecne ba ise dam și dam după mare obașit. Ca va câte gvedit. O hoț va câte tu că pehe bis ceartat vine aiden cveda presiți dau tu tot. Purce și gvidria ese dava e hârdunot. Pehebi ai da pixire buni gvedulat. Țir sarunda șehos, iatac sarunda șehos, da va câte. Xanu a câte zeda pechis modrau bas, xanu a câte cu da pechis modrau bas pirekit. Igi vechte va meore guerze. Cargiam, a prestaneta terte va uga barza pechis puntebi, sa domis puntebi, romlebiți curiudeba. Შემდეგი ვარდიში უკვე ავდგეთ ფეხზე და ვაკეთებთ უკვე ჩასმა ამოსვლას. რაც უკვე ნელა ჩავალთ უკეთესია. ცოტა გვერდულად დავდგეთ კი ბატონო. ჩავდივართ, უნდა პლანკაზე დავსწორდეთ. ჩავდივართ და ისევ უკან ამოვდივართ, ნელი მოძრაობებით. ვეცადოთ რომ ისევ, ვეცადოთ მუხლები არ მოიხაროს. მოხლილი მუხლები უკვე აქ მოძრაობას ცვლის. Ესეთი გავაკეთოთ მინიმუმ 5 ჩასვლა ამოსვლა, მაქსიმუმ რამდესაც შევძლებთ. შეგვიძლია გავაკეთოთ ყველა 5-5-ის მერე შესვენება გავაკეთოთ და გავაკეთოთ 6-4 სერიად. სერია ნიშნავს ანუ გამეორებებს. Და დაგვრჩება დღეისათვის კიდევ ერთი პრესი, რომელიც არის ისევ დაწოლილი მდგომარეობაში. Არის ეს უკვე ფეხების გადატანა თავს უკან, არა სანთელზე, უბრალოდ გადატანა, გადმოტანა. აქ მთავარი მომენტი არის, რომ უკან გადმოტანის დროს გამართულ ფეხებს, აი ხა თამუნამასწავლებელი გვაჩვენებს, გადმოტანის დროს არ უნდა შევახოთ იატაკს ფეხები. უკან გადაგვაკ, გადმოგვ დავიჭიროთ უკვე ჩაგვაკ დაბლა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში იატაკზე არ ვდებთ ფეხებს. გადმოგვაკ. Ისევ გადავიტანოთ. გადმოვიდეთ. ეს უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ 10, 15, 20 გადაბლოთ. პატარებს უფრო გაგიადვილდებათ ამის გაკეთება, რაც მეც გააკეთებთ, უკეთესი იქნება და უფრო ეფექტური იქნება. ამის შემდეგ ავდგებით, ცოტას ამოვისუნთქებთ. ცოტა შეგვიძლია ისევ გაწელვითი ვარდიშები ჩავთოთ და დავასრულოთ პრესის მოძრაობები. დიდი მადლობა მოგზაურებისთვის, დღეისათვის სულ ეს იყო შემდეგ ვიდეოები.